და გამოშვებას დღის სხვა მთავარი თემებით განვაგრძობთ. საქართველოს სახელმწიფო ენა დღეს ქართულია და ეს თითქოს თავისთავად უნდა იგულისხმებოდეს, მაგრამ წინა საუკუნის 70-იან წლებში საბჭოთა ხელისუფლებამ ასე არ ჩათვალა და მისი გაუქმება მოინდომა. ამას თბილისში საპროტესტო გამოსვლები მოჰყვა, თუმცა არქივებში ამ მნიშვნელოვანი მოვლენების ამსახველი არანაირი ვიზუალური მასალა არ მოიპოვება, არც კინოკადრები, არც ფოტოები. Masala არსებობდა, მაგრამ ის KGB-ს ოფისში ინახებოდა. Ოფიციალური ვერსიით დოკუმენტური კადრები და ფოტოები შემთხვევით დაიწვა, თუმცა უფრო სავარაუდოა, რომ ისინი შეგნებულად გაანადგურეს. Ამიტომ აქვე გეტყვით, რომ დემონსტრაციების კადრები, რომლებიც ჩვენ სიუჟეტში გამოვიყენეთ, სინამდვილეში სხვა მსგავსი გამოსვლების დროს არის გადაღებული. Ეს 1978 წლის უმაღლესი საბჭოს რიგარეშე სესიის ჩანაწერებია. Დელეგატები ერთადერთ საკითხს განიხილავდნენ საბჭოთა რუსეთის მიერ საკონსტიტუციო ცვლილებებს. ამ ცვლილებების თანახმად საქართველო სახელმწიფო ენას გარგავდა. Ზუსტად 94 წლის წინ კრემლის გადაწყვეტილებით საქართველოში კონსტიტუციის ახალი პროექტი ჩამოიტანეს. 1986 წლის კონსტიტუციისგან განსხვავებით ცვლილება ძირითადად ერთ საკითხს შეეხო. 75 მუხლის მიხედვით ქართული სახელმწიფო ენად აღარ ითვლებოდა. თარიღდება 1978 წლის 11 აპრილით. Პირველი მღელვარება 11 აპრილს მწერალთა კავშირში დაიწყო. ღია კრება ერთ კონკრეტულ საკითხს მიეძღვნა. საქართველოს ეროვნულ არქივში კრების ამსახველი სტენოგრაფიული ჩანაწერები ინახება. Არ არსებობს და არ შეიძლება არსებობდეს მწერალი, რომლისთვისაც ყველაზე მაღალი საოცნებო და სასიყვარულო არ იყოს თავისი მშობლიური ენა. ამდენად სრულიად ბუნებრივია ჩვენი ხალხის დაინტერესება. Ქართული ენა არის რესპუბლიკის ენა და ის აღნიშნულია საბჭოთა კავშირის კონსტიტუციაში მრავალგზის. Მე ღრმად მჯერა, რომ ჩვენი რესპუბლიკის კონსტიტუციაში ჩაიწერება, რომ ჩვენი რესპუბლიკის ენა არის ქართული ენა. Როცა ჩვენი ენის უპირატესობას მოვითხოვთ, ამით ვინმეს კი არ ვავიწროებთ. Ჩვენ აქაურები ვართ, ეს არის ჩვენი მიწა, ეს არის ჩვენი ენა და ეს უნდა ჩანდეს ჩვენს კონსტიტუციაში. Ეს მუხლი უმწევო უხერხულ კაბალურ მდგომარეობაში აყენებს ღვთისწყალობით განვითარებულ მრავალათასწლოვან საკუთარი დამწერლობის მქონე ქართულ ენას, ისიც სად თავის სამშობლოში. განაჩვენი გადასაწყვეტია ქართული ენის სახელმწიფოებრივი სტატუსის ბედი. ვინ ვართ ჩვენ? ქართული ენის ბედი დიდი ხანია, 2000 წლის წინ არის გადაწყვეტილი ერთხელ და სამუდამოდ. Რა თქმა უნდა, იყო ცოტა შემრიგებლური ტონიც, მაგრამ უმეტესობა იყო ძალიან რადიკალური. ეროვნული არქივის მთავარი სპეციალისტი დღეს იმ ისტორიის დოკუმენტურ მასალას ათვალიერებს, რომლის უშუალო მონაწილეც 94 წლის წინ თავად იყო. თუმცა კავშირში კრემლის გადაწყვეტილება შედარებით შემრიგებლური ტონით აკრიტიკებდნენ, განსხვავებული სიტუაცია იყო სახელმწიფო უნივერსიტეტში. ნათია ბეროზაშვილი მაშინ სტუდენტი და საპროტესტო აქციის ერთ-ერთი მონაწილე იყო. იყო შიშიც, იყო რაღაცა უკან დახევაც, მაგრამ ეს იმდენად მნიშვნელოვან საკითხად ჩათვალეს, რომ სტუდენტობამ თუმცა ზოგს ჰქონდა რაღაც შიში, მაგრამ ეს იმდენად ერთგულოვანი გადაწყვეტილება იყო, რომ უკან არავის არ დაუხევია. საპროტესტო მოძრაობა სახელმწიფო უნივერსიტეტში 11 აპრილს ინფორმაციის გავრცელებისთანავე დაიწყო. აბსოლუტურად ერთგულოვანი იყო. Შეიძლება ვინმე გულში რაღაცა ჰქონდა, შეიძლება ვინმე უფრო მეტად ეშინოდა კიდეც, გეშინოდა ნამდვილად, მაგრამ საწინააღმდეგოს თქმა არავის გაუბედია. Universitetis istoriis katedris mashindeli dekani Marika Lortgipanidze 94 წლის წინანდელ პროცესებს ემოციის გარეშე დღესაც ვერ იხსენებს. სტუდენტებისგან განსხვავებით პროფესორ მასწავლებლებს კარგად ესმოდათ, რითი შეიძლებოდა დამთავრებულიყო ეროვნულ საკითხებზე საბჭოთა ხელისუფლების წინააღმდეგ ღია პროტესტის გამოხატვა და აქციის მოწყობა. Marika Lortgipanidze რექტორთან დავით ჩხიკვიშვილთან ერთად სტუდენტებთან გავიდა. არ დამავიწყდება, გავედი და ესე ხელი და მეც ვიკანკავებს ხელი და იმასაც და ასე მიმართა ბავშვებო, შვილებო, ფრთხილად იყავით, თქვენ არ იცით ვისთან გაქვთ საქმე. საფრთხე კი რეალური იყო. რუსთაველის პროსპექტის ყველა მკვეთ ქუჩაზე რუსული სამხედრო ტექნიკა იდგა. გაფრთხილების მიუხედავად აქციის მოწყობა 14 აპრილს გადაწყდა. იმ დღეს, როდესაც საქართველოს ცეკას ბიუროს რუსეთის მიერ გამოგზავნილი კონსტიტუცია უნდა დაემტკიცებინა. როცა ახალგაზრდა ხარ, არ ფიქრობ ამ საკითხზე. როცა ახალგაზრდა ხარ, ყველაფერს უფრო ვარდისფერ ფერებში ხედავ და ალბათ მეც მათ შორის. ჩვენ გარებთან, გასასვლელთან ვიდექით და ასე ბავშვებს
cum cum atât chelis chelis măcii de vitor am xnevedit, magram talian greșinat. Rusavolis gamziris când a xlobit, xutmati atasi student își axamți pe universitet din daitra. Căcatelic arabe bismiu xedavat, mat gzat scuadas scuasas taulebleb. Studente bida scolis mustaulebe biuert de botnen. Manifestația și munatii le obasirab din camvlelebit. Sabolod rusavolis gamzirze. Parlamenti șenobasten asia tazmet ma adamian mamui caratavi. Ertaderti mizlit. Caderchinat cartuliena. Cartuliena astore dagmicda. Is ertaderti sagit xeromen mat ozda totxmet list. În șezgoda caderchiana cartuli. Acțiunile paralelurat parlamentul și noașii umaglesti sărbătoș prezidium mișcădomam îmi din areobda. Robosat mașinăli, secas comitetis pirualim divani Eduard Chevardnat zehlmt guanelobda. Eronul arkivși am mișcădomis okmebitina heba. Chevardnat zis moșcine bășiv căt xulob robosat moșcans citatan Leninis prezidan. Rom guala democratis movaleoba da mitumetes marxistis movaleoba aghiarosta daițvas enata tanapardoba. Cartulienii დასაცავად ცხდომაზე არავინ გამოსულა. Დღეს ისტორიკოსები მიიჩნევენ, რომ არა სტუდენტების მიერ ორგანიზებული საპროტესტო აქცია 94 წლის წინ საქართველოს სახელმწიფო ენას დაკარგავდა. Მრავალათასიანი მანიფესტაციით ქართველებმა ეროვნული საგანძურის დაცვა შეძლეს. Უკვე 15 აპრილს კონსტიტუცია უცვლელი რედაქციით მიიღეს, სადაც სახელმწიფო ენად ისევ ქართული რჩებოდა. Პირველი გამარჯვების აღსანიშნავად უკვე მოგვიანებით 14 აპრილი დედაენის დღეს ოფიციალურად დასახელდა. Დედაენის ბახში კი ელგუჯა ამაშუკელისა და ნოდარ მგალობლიშვილის სკულპტურა დაიდგა.